Sopel Ahalsam Gorshi Kulturi Sahli Dai Tuasheno Bashitsets Lihamisa Tepshigachda. Shemtoisha de Gadara Winda Shabula Tumtaz Lirihans Rizgamu Sheno Bam Tliana de Daito. Mokhtartan Dakoshevit Gamu Zebauka Tatrabulia, Rabedieli Theatral Urdas Romeli, Soplis Kulturi Sakshimovat of Dada Vina, Irebs Pasus Gablobas, Alternative Parties Mosad Zeblat. At Globriu Gamgo Bisada Soplis Mats Horoblebis Positiam, Temis de Talebimarem Sologashulisadar Chil Zubalo Sujech. Ამადგილას ორი დღის წინ სოფელი ახალი სამგორის კულტურის სახლი იყო. 10 აგვისტოს მომხდარმა ხანძარმა კი შენობა მთლიანად მიწასთან გაასწორა. Ერთადერთი კულტურული კერა, რომელიც სოფელ ახალსამგორში არსებობდა, დღეს ფერფლად არის ქცეული. ხანძარს თეატრალური დასი მხოლოდ იმ მიზეზით გადაურჩა, რომ ცეცხლის შენობაში ღამის საათებში გაჩნდა. Ალმოდებული შენობის ჩაქრობას რუსთავის გარდაბნისა და ფონიჭალის სახანძრო სამაშველოს ხუთი ეკიპაჟი ცდილობდა, თუმცა შენობის გადარჩენა ვერ მოხერხდა. Ადგილობრივები ამბობენ, რომ ვიდრე კულტურის სახლი ამ მდგომარეობამდე მივიდოდა, დასის მიერ დგმულ სპექტაკლებზე ხშირად დადიოდნენ. Შენობაში ასევე ფუნქციონირებდა ფოლკლორული და საგანმანათლებლო მოზარდთა ჯგუფები. Irādat mi ar davdiodi, magram tārdebūda da vīciro funkcionirebda. Ve met dilit gavige, gušin dilit gavige, ro daīco ekhla arts qopiluari ka da arts gamigi an riti an rogor araperi funkcionirebda. Tārdebūda ragats ragatsa is in spektaklebsas tkamni bavshvebi, ratkma unda. Ragatsa krebebi iqo tārdebūda. Sad გააგრძელებს თეატრალური დასი მუშაობას და როდის ექნება სოფელს ახალი კულტურული ობიექტი. Ამ კითხვაზე ქრონიკას დღეს სოფლის რწმუნებულმა უპასუხა. Ლევან აფციაური მომხდარს დაუდევრობა დაფასებს და აცხადებს, რომ აღნიშნულზე საქმის კურშია მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობა. Თუმცა წინა საარჩევნო პერიოდის გამო რამდენად მოხერხდება ახალი კულტურის სახლის მშენებლობა ჯერჯერობით უცნობია. Მისივე თქმით, რთული იქნება ალტერნატიული ფართის მოძიებაც. Მუნიციპალიტეტის ბალანსი არსებული სოფლის ყველა შენობა ავარიულია. Დარჩენების წინა პერიოდია. Ფაქტიურად ეს იყო უბედური შემთხვევა. Და ცოტა რთულია არჩენების წინა პერიოდში ამ თემასთან დაკავშირებით. Რა თქმა უნდა, მუნიციპალიტეტმა გააკეთა თავისებური კომენტარი, რომ შენობა განახლდება, ახალი შენობას დაიგეგმება და შესაბამისად ახალი შენობაც აშენდება. Მაგრამ ზუსტი ამბავს მე ვერ დავასახელებ. Რა შენობები ჩვენ გვაქვს, უმეტესი არის ავარიული ან რეაბილიტაცია ჭირდება. Ამ კუთხით წინას არ ვერ გეტყვით, სად განთავსდება ეს კუთხე კულტურის სფეროს თანამშრომლებისთვის და ანუ ვიდრე ალტერნატიული ფართი არ გამოიძებნება, რეალურად ეს ადამიანები ჩერდებიან. ჯერჯერობით ჩერდებიან. Მომხდართან დაკავშირებით გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 197 მუხლის მეორე ნაწილით მიმდინარეობს, რაც ხანძრის შედეგად ნივთის დაზიანებას ან განადგურებას გულისხმობს. Შენარჩუნდება თუ არა ფართის გარეშე დარჩენილი დასი, ეს ჯერჯერობით უცნობია. Ახალსამგორელები კი დროებით კულტურული ცხოვრების გარეშეც დარჩნენ.